აი როგორ გითხრათ რა? გემოს ვერ გადმოგცემთ, სუნსაც. მაგრამ აი ესეთ ამინდში ვისაც ცხელი საჭმელი გიყვართ, ამისი ფასი იცით. იაფი გასაკეთებელია, სწრაფი იორღა რა. ღვინოს გაქვს. თან გემრიელი. გინდა ღვინო დააყურეთ, გინდა არაყი. აი ესეთი რაღაცაა. ოჰოჰოჰო. დავიორთხე. ბატონო დავით. გესმენ? მოდი აქ. მე ვიზავ მასახეს. მე გამაკეთე, არასდროს არ გამიკეთებია ეს. ღვინო არ ვიცი როგორ უნდა მოიხო. მოდი სახლში ვივარჯიშოთ. და მერე გააკეთე, ხო? ეხლა არ გინდა რომ მაინცა და მაინც ტყეში რო გაგვიტყდეს ეს ბოთლი, ან რაღაცა ხელი გაიფუჭო. ამას რა არის, იცი? უყურე, ამას ჩაარჭობ. ამას თავს ჩამოდებ. ეს არის ეგეთი სოფელია სასირეთი, კასპის რაიონში. მაგაზე.